მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის უარყოფს მედიას საშუალებებით მიერ გავრცელებულ ინფორმაციას. თითქოს მოძრაობა ცდილობს ტელეკომპანია მაესტროს შეუზღუდოს მაუწყებლობა და წაართვას აპარატურა. გამგეობის წევრების განცხადებით დავა მხოლოდ კომპანია კონსალტინგთან მიმდინარეობს. 19 აგვისტოს სამოქალაქო სასამართლომ კომპანიის ქონება დააყადაღა. კონსტანტინე ფორჩხიძის განცხადებით ტელეკომპანია მაესტროს მიმართ გავრცელებული ინფორმაცია უსაფუძვლოა. Ერთად იმ სტატიაში, დიტო ჩუბინიძის სტატიაში საუბარი იყო, რომ თითქოს მოძრაობა სამართლიანი საქართველოს მაესტრო უხდიდა 150,000 იჯარის თანხას ყოველთვიურად. ეს არის ბატონ გიორგი აფხაზის მიერ ჩვენი ყოფილი ახალგაზრდული ორგანიზაციის თავმჯდომარის მიერ გავრცელებული ინფორმაცია. დაპირისპირება მაგალითად მედია საშუალებებში გავრცელება დეზინფორმაციების ეს ყველაფერი გითხარით თავშივე ემსახურება გარკვეული პიროვნებებისა და პირთა ჯგუფის ინტერესებს იმისათვის, რათა თავი აარედონ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობას. მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის განცხადება საჩენის უზრუნველყოფის შესახებ დაკმაყოფილდეს. ყადაღა დაედო ზურაბ ნოღაიდელის სახელზე არსებულ უძრავ ქონებას თბილისის დელისის ქუჩაზე მდებარეს. ყადაღა დაედო შპსნ კონსტანტინგის სახელზე საკუთრების უფლებით აღირიცხულ უძრავ ქონებას მდებარე ზუგდიდის რაიონის სოფელ ერგეტაში და ეს ქონება შეადგენს მიწის ნაკვეთებს, სამი მიწის ნაკვეთია. და რაც შეეხება მოძრავ ქონებას, ყადაღა დაედოს შპსნ კონსტანტინგის სახელზე რეგისტრირებულ მექანიკურ სატრანსპორტო საშუალებებს. მოძრაობა სამართლიანი საქართველოსთვის უარყოფს ყველა იმ ბრალდებას, რომელიც ამ ბოლო დროის განმავლობაში პრესის საშუალებით ვრცელდებოდა და უსაფუძვლოდ ვრცელდებოდა. არანაირი მტკიცებულება, არანაირი არგუმენტაცია ამ ფაქტებს არ გააჩნდა.